ფებრულის დასაწყისში უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა, რომ მისი სახელმწიფოს უშიშროების სამსახურის წარმომადგენელთა მიერ მოპოვებული ინფორმაციის თანახმად, კრემლი მოლდოვაში პოლიტიკური დესტაბილიზაციისთვის ემზადებოდა. Malewe Moldovas premier ministri თანამდებობიდან გადადგა. Მიზეზი კი ბუნებრივი აირის მზარდი ფასებისა და მაღალი ინფლაციის საბაბით მასობრივი საპროტესტო გამოსვლები გახდა. Ამ საპროტესტო გამოსვლებს კი პრორუსული პოლიტიკური პარტიები უწევდნენ ორგანიზებას. 21 თებერვალს ვლადიმერ პუტინის ბრძანებით რუსეთის ფედერაციამ შეცვალა საგარეო პოლიტიკური დოკუმენტი, რომელიც ხაზს უსვამდა კრემლის მიერ მოლდოვას ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის აღიარებას. Რუსეთის ფედერაციის თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენელთა განცხადებით კი უკრაინა დნესტრისპირეთზე თავდასხმისთვის ემზადება. Moldova-ს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს ევროკავშირსა და ნატოში გაწევრება სურს. Moldova-მ ევროკავშირში გაწევრების კანდიდატის სახელმწიფო სტატუსი გასულ წელს მიიღო. სახელმწიფოს 600-ზე მეტი მოქალაქე ამავე დროს რუმინეთის მოქალაქეა.